გამარჯობა იმ ხალხს, ვისაც ჩემი არხი გამოწერილი არ გაქვთ. და მოიცა, რას ელოდები? იოან X-ის ვიდეოები დალაიქებული არ გაქვთ და გამოწერილი არ გაქვს არხი? დროზე გამოიწერე და მოუბრუნდი ვიდეოს. მე მაგამდე დავითვლი. 1 2 3 4 და 5. ჯიგარი ხარ და მიყვარხარ თუ გამოიწერე ჩემი არხი. ეხლა კიდევ შევუდგათ თამაშს. წავიდა. დავიწყოთ ჩვენი პირველი მეჩი. წავიდა. წავიდა. ნუ, კარგი, ჩვენი სიგმა გუნდი, ჩვენი სიგმა, ანუ სიგმა, ანუ ნახეთ, ჩვენი სიგმა თიმი ეჯიბრება იმ თაგვების გუნდს, რომლებსაც თაგვების გუნდობა ნამდვილად არ ეტყობა. თუმცა არიან სიგმა versus თაგვები. Yeah. Absolutely right. კიდე თუ გაიტანენ, დღეს ვითამაშებთ მხოლოდ და მხოლოდ ორ მატჩს და შემდეგ გვექნება უკვე რაღაცის განხილვა, ნუ მეც ეხლა ვერ მოვასწრებ. მართლა ფიზიკურად არ მაქვს დრო, ნუ ეხლა ეს გოლი გავიდა. შემდეგ ვიდეოებში უკვე მართლაც იქნება უფრო დიდი ვიდეოები და კარგ და ხარისხიან ვიდეოებს შემოგთავაზებთ, რაც უფრო დალაიქებთ და გამოიწერეთ და მოტივაციას მომცემთ. ნუ ეს ეხლა თქვენზეც არის დამოკიდებული, რამდენად მოტივაციას მომცემთ თქვენ. ხო? მოდი ვითამაშოთ ამჯერად სხვა ბრაულერით, რომელიც იქნება დაგი, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ბრაულერი, რომელიც ალბათ ტოპ 10-ში შედის, ტოპ 5-ში და ტოპ 3-ში მართლა ვერ შედის, თუმცა ტოპ 10-ში შევა. და ალბათ იქნება მეშვიდე ადგილზე ან მეექვსე ადგილზე ჩემთვის. ნუ მთლად ასეთი ბრაულერია, მაგრამ არა უშავს. ნუ ერთ-ერთი საყვარელი მართლა გამოდის. მოდი ახლა გავანადგუროთ. რავსი, კოლონელი. ნუ ძველი სახელი არ დაგვავიწყდეს, რა თქმა უნდა. არა, ნუ ახლა ინტერნეტი ნერვებს მიშლის ძალიან. ძალიან ნერვემომშლელი აქ ინტერნეტი. მართლა ინტერნეტის ბრალია, მე არაფერს დავშვები. მართლაც ინტერნეტის ბრალია. დროზე ახლა მოვკლათ ესენიც. არა, ძალიან ჭირავს. რა თქმა უნდა ვერ მომკლავენ მე, იმიტომ რომ გაცოცხლება შემიძლია, ბრო. და მართლაც გავიდა, კიდე კაი, თორე გოლს ამახევდა. შემდეგ ამ თამაშის შემდეგ მექნება ისა რა ქვია? არა, ჩემი სიგმობა ვერ დავამტკიცე ამ თაგვების წინაშე რაიმენა. სიგმა ვარ, არ მაინტერესებს სიგმა ვარ. ნუ ვერ მოვკალი, თუმცა კარგი იყო. გავცოცხლდი, რა თქმა უნდა გავცოცხლდი. აქ ვერაფერი დამაკლო, ნუ კარგად თამაშობენ, თუმცა იმდენად კარგად ვერა, რომ მე მაჯობონ. ჩვენი თამაში წესით მორჩა, ახლა დავდებ ტელეფონს და ესეთ განცხადებას ვაკეთებ. ესე იგი, ზაფხულის ნებისმიერ თვეს და დღეს თუ ვერ ავედი მე 50,000 თასზე, ჩემს YouTube აკაუნტს წავშლი. ეხლა ზაფხულზე უნდა ავიდე და ყველა ბრაულერი უნდა მყავდეს თან. არა, ყველა ბრაულერი არა, მარტო 50,000 თასი. 4 თვე მაქვს. 4 თვე მაქვს იმისთვის, რომ ავიყვანო ჩემი აკაუნტი 50,000 თასზე, თუ არ და შემდეგ YouTube აკაუნტს წავშლი. დააჭირე შენი ნეკა, შუა თითი, საჩვენებელი თითი, ცერა თითი ამ subscribe-ის და ლაიქის ღილაკს დროებით.